გამარჯობა მეგობრებო, ვინც ახალი ხარ ჩემ არხზე, მე ვარ სემი გურიელი, ვიმყოფები ქალაქ ლოს-ანჯელესში, კერძოდ შტატ კალიფორნიაში და დღეს მე მინდა განახოთ თუ როგორ გამოიყურება ავტო გასამართ სადგური. Მოვედი შელის ავტო გასამართ სადგურზე. შელი აწარმოებს ამერიკის ერთ-ერთ საუკეთესო ხარისხის საწვავს. Მინდა გითხრათ, რომ ძირითადად კალიფორნიის შტატში არის თვითმომსახურეობის სერვისი, ასევე ზოგიერთ ავტო გასამართ სადგურზე არის ავტო სამრეცხაოც, მაგრამ კონკრეტულად ამ შელის ფილიალში არ არის საწვავის ფასებს, რაც შეეხება. ყველა ფილიალში არის სხვადასხვა ფასი. შეიძლება წახვიდე შელში, ოღონდ სხვა ფილიალში და იქნება განსხვავებული ფასები. Am შელის ფილიალში რეგულარის ღირებულება არის 2.85, ხოლო პრემიუმის 2.99 და დიზელის 2.79. ეს არის 1 გალონის ფასი და 1 გალონი არის 3 ლიტრა. Ასევე ყველა გასამართ სადგურზე არის ბორბლების დასაბერი, თუ კრედიტ ბარათით გადავიხდით არის $1.75, ხოლო თუ ქეშით $1.50. Da, e saris, huti, huti. Gave you too much, now I'm swallowed. Now I'm the fool while you're breaking rules. Dangerous path that I follow. Ასევე ყველა ავტო გასამართ სადგურზე არის მინის საწმენდი. Mă tahlaki ganahet როგორ ხდება benzinis chasma tu vihdit kredit barati chveulebri movatavset akbarot kholo tu vihdit keshit ak aris movatavsebuli magla nomeri 7 veubnebit tankhas ramdeni tkvinda da shemdeg movdivat da vasvot am shemtkhovashi chven chavasqavt kredit baratit აქვეუნება რომ აუკრიფოთ ბარათის პინი. შემდეგ იგვეუნება რომ ავიღოთ თუ რომელი საწვავი გვინდა ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რეგულარი 87 ვაჭერ წერება თანხა ხოლო აქ გალონი 1 გალონი არის 3 ლიტრა ჩავასხი საწვავი და ჩავიდა 7 გალონი ანუ 26 ლიტრა ასე რომ მინდა გითხრათ რომ ზოგს უყვარს რომ ყველამდე გაავშოს бенზინი და ეს არის შეუძლებელი თვითონ თოფი არ გიშვებს რომ ჩაასხათ მეგობრებო იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი და მომავალ შეხვედრამდე